საქართველოს ეთნიკური მრავალფეროვნება მედია კონკურსის გამარჯვებულები ტოლერანტობის დღესთან დაკავშირებით დაჯილდოვდნენ კონკურსის გამარჯვებული საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის გადაცემა სახლი ბათუმში გახდა. გადაცემის ავტორმა ბაჩო გურაბანიძემ პრიზი ტრაგიკულად გარდაცვლილ გადაცემის ოპერატორს და რეჟისორს თემურ სულმაინძეს მიუძღვნა. ავტორის მიერ მომზადებული გადაცემა გამარჯვებული მეორედ გახდა, გასულ წელს ნაშრომი ჩეხეთის საელჩოს რჩეული იყო. ტოლერანტობის დღესთან დაკავშირებით ოფიციალური მიღება შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატმა გამართა. სახელმწიფო მინისტრი მოწვეულს უმცირესობის ინტეგრაციისა და ტოლერანტობის გარემოს მნიშვნელობაზე ესაუბრა. რომელმაც კონსტრუქციული და ინკლუზიური გზით შეძლო დიალოგი. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს ჩვენ გამოვაცხადეთ სპეციალური კონკურსი ტელე და რადიო ჟურნალისტებისათვის, სადაც შეძლოთ მონაწილეობა მიიღოთ თავიანთი შექმნილი პროდუქტით თემაზე მრავალფეროვნება, ეთნიკური მრავალფეროვნება საქართველოში. ჩვენ გამოვავლინეთ გამარჯვებულები, მართალია რთული იყო ძალიან გამარჯვებულების გამოვლენა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ნამუშევრები იყო წარმოდგენილი. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის და USAID-ის სახელით მოხარული ვარ, რომ დღევანდელ ღონისძიებაზე ვიმყოფები, რომელიც ტოლერანტობის საერთაშორისო დღეს ეძღვნება. დემოკრატიისთვის აუცილებელია ტოლერანტობა იმ დონეზე იყოს, რომ ხელი შეეწყოს ყველანაირი ქსენოფობიისა და ძალადობის დამარცხებას. ჩვენ ვცდილობთ საზოგადოებას უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ, რა არის ტოლერანტობა და შევძლოთ ერთად დავამარცხოთ სიძულვილის ენა. მე ვფიქრობ, რომ მსგავსი პროექტები, მსგავსი გადაცემები, სიუჟეტები ხელს უწყობს ამ ინტეგრაციას და შესაბამისად დღევანდელი დღე სიმბოლური იყო ტოლერანტობის საერთაშორისო დღე და სწორედ ამ დღეს მივიღეთ ჯილდო. დიდი მადლობა ყველას, ვინც ამაში წვლილი შეიტანა. დიდი მადლობა აჭარის ტელევიზიას, ჩვენ შემოქმედებით ჯგუფს, კიდევ ერთხელ თემურ სურმანიძეს, ჩვენს ოპერატორს და რეჟისორს ამ გადაცემის, რომელიც სამწუხარო ტრაგიკულად გარდაიცვალა. მას ეძღვნება კიდევ ერთხელ ეს ჯილდო.